გუშინ გაიმართა UFC-ს თეთრი სახლის ქარდის პრესკონფერენცია და ალბათ ვინც UFC-ს თვალსადევნოთ ყველას ნანახი ეკდებათ ეს კადრები რაც მოხდა და ამბავი გეცოდინებათ, ამიტომ ამბავს არ მოყვები ამ ვიდეოში და უბრალოდ გამიხილოთ ეს ამბავი. ძალიან მოკლედ ვთქვათ, ჯოშ ჰოკინმა თავისი არაორდინალური გზით დააპრომოუტა, ასე ვთქვათ, თავისი თავი. ჯოშ ჰოკინს და ზოგადად რა მოხდა გუშინ პრესკონფერენციაზე შეგვიძლია შევხედოთ ორი მხრიდან. ერთი მხრივ არის ეს ყველაფერი მასხარაობა, კლოუნ შოუ და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მხრივ არის კარგი მარკეტინგი. და სიმართლე გითხრათ, ჩემი აზრებით ორად იყოფა ამ თემასთან დაკავშირებით. პირველი და შედარებით ალბათ უფრო სტანდარტული და უფრო პოპულარული მოსაზრება იქნება ამ თემასთან, რომ ცოტა ნამეტანია და უაზრობაში გადადის ეს ჰაიპისთვის სისულელეების კეთება. და არა მარტო სისულელეების კეთება, უზრდელობა, ოჯახის წევრებზე შეხება პრესკონფერენციებზე და ხალხის გაღიზიანების გამო რაღაც სისულელეების თქმა და ძალიან ბევრი არასასიამოვნო ნაბიჯი და საქციელი. ჰოკინის მთელი პერსონაჟი, პერსონაჟი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა, იმედია რეალურად ეგეთი ტიპი არ არის, მაგრამ დამიშლობა აქვს. ეს რასაც კამერებთან გვაჩვენებს, არის უცნაური, არც ისე სასიამოვნო საყურებელი ჩემთვის. სიყვარული ვთქვათ, ჯოშ ჰოკინის უკვე პირველი ინტერვიუები რაც დაიწყო, რამაც ჰაიპი მოიტანა, თავიდან საერთოდ ნაყურებიც არ მაქვს, ტვიტერზე რომ მიგდებდა რაღაც მის ინტერვიუდან ნაწილებს, რამოდენიმე წამს ვნახავდი და წარწილას ვნახავდი, ხვდებოდი რა ტიპის ინტერვიუ და რა ტიპის ტიპი იყო და აღარ უყურებდი ვიდეოს, ინტერესი არ გამჩენია, უცნაურობის გამო რომ ეყურებინა რა. და ეხლაც ერთ-ერთი იმიტომ გახდა ეს ჯოშ ჰოკინის ჩემთვის სასაუბრო თემა, რომ მოუწია ითო ფურიასთან, პერერასთან და ეგეთ ხალხთან გადაკვეთა და ამ დიდ ქარდზე შეძვრა თავისებურად. როგორც თქვი, ორნაირად შეგვიძლია შევხედოთ ამ ყველაფერს. კი, მაგალითად, ჩემთვის უსიამოვნო საყურებელი ეს ყველაფერი და ვერ კაიფობ ესე რომ თქვა ამ ყველაფერს, მაგრამ ზოგი ხალისობს ამ ყველაფერზე, ზოგი შოუ დაღიქავს და ზოგს მოწონს საერთოდ, ზოგს საერთოდ ეცინება მის ხუმრობებზე. ვისაც არ ეცინება, ის ღიზიანდება, ნერვები ეშლება, ბრაზდება და მაინც იწვევს ემოციას მასში, მისი საქციელი. და თუ მივყვებით იმ ფრაზას, რომ ცუდი პიარიც პიარია, მაგ ხრივ მაინც კარგია ეს ყველაფერი ჰოკინისთვის. აი მეორე მხრიდან შევხედოთ, კი გამაღიზიანებელია, მაგრამ შოუ ბიზნესში ესეთი რაღაცები რეალურად გეხმარება. თუ გინდა ორი გზაა, თუ გინდა რომ იყო ერთ-ერთი ყველაზე ყურებადი და ყველაზე მეტად განხილვადი მოჭუბარი, არ უნდა იყოს ძალიან მაგარი, შენი სკილები უნდა იყოს ძალიან მაგარი დონის და შენ ჩუბებში დააჩვენოს ყველაფერი. ან თუ არ ხარ ეგეთი ძალიან მაგარი, ნორმალური უნდა იყოს და შენი პერსონალიტეტი გაყიდო შენი ჩუბები. სამართლიანად უნდა ვთქვათ, რომ დიდი ალბათობით ეს ყველაფერი დაეხმარება ჰოკინის კარიერას, იმიტომ რომ თუ ხარ კარგი, მაგრამ არც ისე ძალიან მაგარი მებრძოლი, ან თუ რავი გეჩქარება, რომ ეს გზა მალე გაიარო ტოპისკენ, მაშინ ესეთი რაღაცეები რაც ხდის უფრო ყურებაც არა, უფრო მეტად განხილვადს და უფრო მეტი ხალხი თუ საუბრობს შენზე, ეს ყველაფერი გეხმარება რომ რაღაც ადგილები გამოტოვო გზაზე. თუნდაც ტიტულისკენ გზაზე ვიღაცებს გადაახტე, რადგან უფრო პოპულარული ხარ. მე მგონი არ ჭირდება მაგის დამტკიცება, თქვენც გეცოდინებათ, რომ ძალიან ხშირად მიუცია უპირატესობა უფრო პოპულარული ადამიანისთვის UFC-ს და უფრო მეტი პოტენციალს ვიზით ხედავენ რომ ვარსკვლავი იყოს, ის წაუწევია წინ და არა ის ვიც მართლა იმსახურებს მისი შედეგების მხრივ ტიტულზე ბრძოლას. მაგრამ გონია რომ ძალიან მთებიც არ უნდა შევასწროთ გაპოპულარობის ამ მეთოდს. კი ჰაიპი კაია, კი პოპულარობა კაია, კი გეხმარება ამ სპორტში და შოუ ბიზნესში, მაგრამ ხო არის საზღვრები. კადრებაზეა უკვე ეს ყველაფერი, რავი, რას ფიქრობთ თქვენი აზრი მაინტერესებს ამ ყველაფერზე. როგორ უყურებთ, რომ პატივცემთ მის მცდელობას, რომ ჰაიპი აიღოს და ასე შემდეგ და ამიტომ უტარებთ რაღაცეებს თუ ჩემსავით ზედმეტად გეჩვენებათ ეს ყველაფერი და ცოტა უხამსი საყურებელია. ჩემი აზრით მებრძოლებმა უნდა იპოვონ რაღაც შუალედი, ხო არის ესეთი მიდგომა, რომ საქმით დავამტკიცებ ყველაფერს და ჩემი ბრძოლები იტყვიან ყველაფერს ჩემ შესახებ და ასე შემდეგ, აი ესეთი მიდგომა. და მეორე, ამ ჰოკინის ნაირი, რომ ერთ ამბავს ავტეხავ, ძალიან ბევრ სისულელეს ვილაპარაკებ, შოუს დავდგავ და პოპულარული გავხდები და ამით მივალ ტოპამდე. აი ამ შორის არის შუალედი ასაღები. კი, კარგია ეს მიდგომა, რომ საქმით აჩვენებ შენს ფასს და შენს ღირებულებას, მაგრამ გინდა არ გინდა საჭიროა, რომ ხალხი უფრო დაინტერესოს შენში. ეს მეთოდი მუშაობს მაშინ თუ მართლა ძალიან მაგარი ხარ. და ძალიან მაგრობა რთულია და даже შეიძლება ვთქვათ, რომ იმ ძალიან მაგარსაც ჭირდება ცოტა პრომოუშენის სკილები. თქვენაც ვიქოთ ამ ყველაფერს მაინტერესებს და დამიწერეთ კომენტარებში. აი კონკრეტულად ამ ჰოკიტის სიტუაციაზეც თქვენ როგორ უყურებთ? თქვენ გართობთ ეხა ჰოკიტი მაინტერესებს და თუ სიამოვნებას იღებთ ამ შოუთი, თუ გაღიზიანებთ და ზოგადად აი ესეთ მეთოდებზე UFC-ში და ზოგადად კომბატ სპორტებში როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოიქცეს მებრძოლი? მებრძოლმა უნდა დაიკიდოს ყველაფერი და რაც შეიძლება მეტი გზით შეეცადოს, რომ პოპულარობა მოიპოვოს, რადგან ეს ყველაფერი გამოადგება თუ უფრო ასე ვთქვათ დასტოინი მეთოდით გირჩევნიათ რომ მოჭუბარმა თავის შედეგები დადოს. ისეთო ფური არასაკაიფოდ მოიქცა აი heavyweight რო გაიჭიმა ძმაკაცის გამო რა. პერერა რეგულარული არის და საერთოდ დედას რო უხსენებდა რაღაც მომენტებში ჰოკიტი. დიალოგით არც გადაუთარგმნა წესიარდე თარჯიმანმა, მაგრამ ილიამ ხო გაიგო. და წამოუკვდა ეგრევე და heavyweight კი არა ვინც კიდე ის ყოფილიყო მაგ მომენტში ილია ყველაზე გაუტრაგებდა. იმასაც შეამშევინთ ალბათ რომ ვის არიცით
არ ვიცი რა ესროლა რაღაც პატარა ნივთიერება მაგიდაზე და უცებ აი ესე გაისროლა და იდეალურად მოარტყა თავში ანუ ილიასის მიზანი, ფერსიჟენი, სტრაიკინგის და ყველაფერი გამოჩნდა იმ მომენტშიც კი აი ესე რომ გაისროლა უბრალოდ რაღაც და შიგშუბშიო დააჭედა. Там სიტუაციამ ერთი ძალიან სრეიფ სრუათიც მოგვცა. ილია თობური როჯდება მას შემდეგ რაც ალექს პერერა ასე ვთქვათ დაიცვა და ჰოკის გაუტრაკა პერერას გამო როჯდება პერერა ხელს უართმევს რომ ჯიგარი ხარო, გაიხარეო, კაი კაცური კაცი ხარო. ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო დუო ალბათ UFC-ის ისტორიაში. ალექს პერეირა და ილია თოფური ანუ უარესთვის უნდა გადაიყარო. ამიტომ უსწერ შაბათს უკვე კვირას დილის 2 საათზე და მალე იქნება ხამზად ჩიმაევსა სტრიკლენდის ჯგუფიც. ნუ მე ხლა არ ვიცი შედეგი, მაგრამ ამ ვიდეოს რო უყურებთ უკვე გეცოდინებათ და მითხარით საბა რას ფიქრობთ მაგ ივენტს? ვახ როგორ მოიგო ჩივაემა, როგორ გაგვიგვერდა ყველას. ან მოდი მეორე ვარიანტსაც ვიტყვი. ვაუ, სტრიკლენმა მოიგო საალ. ხო, მაგ კარდიც მინდა ვიდეოს შეწერა, მაგრამ ფიზიკურად ვერ მოვასწრებ. მაგათ პრესკონფერენციაზე კიდე ცალკე სიგიჟები მოხდა და ვაფშე ცალკე სამყაროა ეს სტრიკლენდის და ჩიმაევის დაპირისპირება და ძალიან საინტერესოა რა მოხდება ამაღამარა ამ დილით. ნუ სრულად ხო დღეისთვის მოკლედ და განსხვავებული სტილის ვიდეო გამოვიდა უფრო აქტუალურ თემებზე და რავი, დაალაიქით თუ მოგეწონათ და დისლაიქით თუ არ მოგეწონათ და თქვენი აზრები დამიწერეთ კომენტარებში. აბა კარგად.